ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით გორის ინციდენტს, გორიდან ტელეფონით, სატელეფონო ჩართვით ჩემი კოლეგა ნოდარ სხირტლაძე ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და თუ შეიძლება რომ მოგვიყვე რეალურად რა მოხდა, რამ გამოიწვია დაპირისპირება. ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას გამოჩენისთანავე პირველი პროვოკაცია დაიწყეს ნაციონალურ მოძრაობის წევრმა ქალებმა. ჩემი ინფორმაციით მათი დიდი უმრავლესობა მუშაობს ნეფთის საჯარო სკოლაში, შემდეგ ამ ყველაფერს დაყვნენ მამაკაცებით. მათი უმრავლესობა კი არიან ყოფილი ზოგი ახლაც მოქმედი სპორტსმენები არიან, დაიწყეს შხუბი, მძიმე დაზიანდა ქართული ოცნების რამდენიმე წევრი. ზოგიერთ მათგანს აქვს თავი გატეხილი, შეურაცხყოფა წარმოვიდა ჩვენ ჯგუფსაც. ჩვენს ოპერატორს ნუკვიდა გლარაშვილის რამდენჯერმე მოხდა მუშტი, ასევე მეც რამდენჯერმე მომარტყეს ხელი და ფეხი. ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წევრები უფრო მეტად სკანდირებდნენ, რომ თქვენ ხართ რუსეთის აგენტები, სადიხავით მაშინ, როდესაც საქართველოს რუსეთი ხდებოდა. ბიძინა ივანიშვილი ყველა ერთხმად იზახდა, რომ იგი რუსეთის აგენტი. შემდეგ მათ მოითხოვეს, რომ ყველა მათგანს ქართული ოცნების ყველა წევრს დაეტოვებინა სოფელ მერეთის ტერიტორია. ამის შემდეგ კი, როდესაც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანიას და მაშინა დაიწყეს მუქარები, რომ ამის შემდეგ თქვენ ნახავთ, რაც მოგივათ. მადლობა ნოდარ, გორიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე.